მეგობრო, მაგრამ ის ბიჭი იყო ჩემი ძმის ძალიან ახლო მეგობარი. მე კადრებში ხედავდი დაახლოებით როგორ სულობს, რომ მე მიმეცა ჩემი საკუთარი მიციანა ჩვენ. ესეთი რამ ახლა ადამიანები. პოპულატურაში ადამიანები არ ვირგვიან, დავიძლებიან სასწაულ ჩვენებებს და მე მგონი საქართველოს პოპულატურა დღეს ნამდვილად არის ზონეზე, რომ მოწმე მადლობები უხაროს. თათუხაშვილი, ეს არის მესამე გარდაცვლილი ადამიანი, მესამე მოწმე. ჩვენ საქმეთ